როცა მათ გონიათ, რომ ვითომ და თავისუფლად არ ქვეყანაში ცხოვრობენ. ცხოვრობაში, ნაზონაში, პოლიციურ სახელმწიფოში. ყველაფერის მარაზმია და საშინელება. ჩვენ ამას შევძლო და დავამთავროთ. ბაყოროში არ შეგიშვეს, იქ ოხდა საშინელი ფაქტები. ჩვენი ერთ-ერთი აქტივისტი პატარ 18 წლის ბავშვი ცემეს. ამის და მიუხედავად დაჭერილია კიდე 90-დღიან პატიმრობაზე. ჩვენი აქტივისტი უსამართლობო და საკანონზარღვევა მოდით იმადგან და გვიჭერენ ჩვენ. ხვალ შეიძლება თქვენი ყოფის ვინც არ შეგიშვან, არ ძმაყმავში და ცოტახან შეიძლება საკუთარ სახლებში თქვი არ შეგიშვან. სირცხვილია და ამის გამო ერთად უნდა დავდგეთ და გავაკეთოთ სწორი არჩევანი. პასუხი ამაზე. თუ ხართ საქართველოს მოყვარულები და თუ ხართ ქართველები და თუ ხართ კაი ადამიანები, გააგვეცით რომელიმე პასუხი. მაგრამ როგორ გავცემთ? აქ არავინ არ ხართ? ნაციონალური მოძრაობის ოფისი გადასულია გამგეობის შეგანდით. ჩვენ მეანიოდეთ ჩვენ საკუთარ სახლებში. გააგვეცით პასუხი, თუ რატომ არ შეგვიშვით ბახმაროში? თქვენ შეგძამდით ყველამ კარგად ლამაზად. ჩვენ რატომ არ შეგვიშვით? გამოდით და გვითხარით. რომელიმე დაგველაპარაკეთ, დაგელაპარაკებით და აგვიხსენით, თუ რა იყო ამის მიზეზი. ჩვენი დღევანდელი აქციის მთავარი აზრი იყო ბახმარო ჩვენისა. 19 აგვისტოს ბახმაროში მოხდა საშინელი ფაქტი, რა ფაქტითაც ფეხოშ გათელეს ნაციონალურ მოძრაობამ და დღევანდელმა მთავრობამ, დღევანდელი კონსტიტუცია, დღევანდელი კანონმდებლობა, ჩვენ უბრალოდ ჩვენი კონსტიტუციური 22 მუხლი გადაადგილების თავისუფლება ქვეყნის ტერიტორიაზე ფეხოშ გათელეს. ჩვენ არ შეგვიშვეს ბახმაროში, ჩვენი პროტესტის მიზანი იყო ეს, გვინდა ქართველმა ხალხმა, ჩოხატაურელმა მოსახლეობამ დაინახოს და გააკეთოს სწორი არჩევანი.